მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. Taros arhis umrebo, taros arhis gamomzerebo. Ჩვენ ვიმყოფებით taros arhse, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება. 78 კარის ტარო. 78 გამოსავალი და ვნახოთაბა. Რა გამოსავალს და რა კარებზე მიათითებს, აბა ვნახოთ. Რა გამოსავალია? Სამყარო ყველა კარს ერთდროულად არ გეყურავს, ხო ესია? Ragața cars cu toate obscurele, cam o savanță se tinde. Tavis gădar cenis miznit. Abab nahot, da, cit video s-a bolom de mecuret misminit, visat a intereseps es informația. Visat a intereseps es informația. Momavlis prognozi. Ragzebi ixneba, tkvens momavalshi, abab nahot. Ragzebi გაიხსნება, როგორც აი თავის გადარჩენის, გამოსავალი, სასიხარულო, ბედნიერება და ასე შემდეგ. Ვნახოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. თქვენთვის გაიშლება ეს მშვენიერი დასტა, 79 კარის ტარო. Da, ვნახოთ, პირველ რიგში შევეკითხოთ, აბა, როგორ ხედავთ თქვენ აუდიტორიას? Ჩემი აუდიტორია რა განწყობით არის? Როგორი განწყობით მიყურებს? Ამისათვის მე დამჭირდება სხვა დასტა. Სხვა დასტა. Აი თუნდაც აი ეს. Თუნდაც ეს. Ნათელი ენერგიების ხედვის ტარო. Როგორი ენერგიებით ხართ თქვენ? Ეხლა ვინც მიყურებთ? Როგორი განწყობით? Ჩვენს განწყობაზეა დამოკიდებული ჩვენი ბიოველის ფერებიც. Ასე რომ ეს ძალიან კარგი დეტექტორია ბიოველი ადამიანის ხასიათის ამოსაცნობად. Ჩვენ რომ ვხედავდეთ ბიოველს, ხო? Ჩვენ ადვილად გავიგებდით ესა თუ ის ადამიანი რა პიროვნება, რა სურს თქვენ ჩვენთან მიმართებაში. Ეს ძალიან კარგი იქნებოდა. Თუმცა არიან Natin მხილველები, რომლებიც ხედავენ ბიოველს აურას. Ნახოთ აბა, თქვენი ბიოველი, თქვენი ენერგეტიკა. Თქვენ ხართ ძალიან ბევრი ახლა, ხო? Თქვენი ძირითადად, აი, ძირითადად თქვენი ენერგეტიკა, თქვენი განწყობა, რა განწყობითაც მიყურებთ, აი, ეხლა მე. Რა განწყობითაც ხართ შემოსული. Ნახოთ აბა. Ნახოთ. Când ძალიან ბევრი ხართ, რა თქმა უნდა, ეხლა ყველას განწყობას აქ ვერ გავიგებ მე, მაგრამ ზოგადად, აი, ერთ მთლიანობაში თქვენი განწყობა. Რა გჭირთ ხალხო? Უმრავლესობა აქ ძალიან ისეთი დათრგუნული და დეპრესიული ჩანს, თითქოს რაღაცა დასრულდაო. Რაღაც აი ისეთ ფიქრებში ხართ. Რაც მთავრდება, იქვე იწყება ახალიც. Მოდით რა, აი ესე უნდა შეიგნოთ. Ეს არის ძალიან კარგი გამოსავალი. Რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. Ერთი მთავრდება და რაღაცა იწყება იქვე. Აი ნახეთ. Დამთავრდა. Გაუშვით წარსულში. Ეს თქვენ ხართ. Მომავალი. ოთხიანის კვერცხებთან ამოხვედით. Მომავალი თქვენს ხელთაა. Ვნახოთ აბა, ამ მომავალს როგორ ხედავს. ოთხიანის კვერცხები კი ხატია აქ, მაგრამ ეს არის კვერცხების რაინდი. Კვერცხების რაინდი ნიშნავს, რომ აი ბედნიერება რაღაცა კარგი მოდის თქვენკენ. Ისე საერთოდ საოცარია ეს დასტა, აი ოთხიანის კვერცხი, ოთხი კვერცხი აქვს, ხო? Და წესით ეს უნდა იყოს ოთხიანი კვერცხის არკანი, მაგრამ არის რაინდების კვერცხების რაინდი. Არა უშავს. Ორივე შემთხვევაში ცეცხლის ენერგიაზე ვსაუბრობთ. Ცეცხლის ენერგია, ეს არის გამარჯვება, ეს არის მიზანდასახულობა, ეს არის მიზანმიმართულობა, ეს არის რწმენა კარგი ახალი მომავლის მიმართ. Თქვენ ხართ აი ასეთნაირად განწყობილი, რომ რაღაცა გინდათ დაიჭიროთ ინფორმაცია, საიმედო ინფორმაცია და ეს საიმედო ინფორმაცია უკვე პირველივე ორ არკანში ჩანს. Წავიდა წარსულში რაღაც, რაღაცა მოვლენა, რაღაცა სიტუაცია და მოდის თქვენკენ რაღაცა იმედი გაქვთ. Იმედი გაქვთ, ღმერთთან მომოგიჯალოთ იმედი. Რა თქმა უნდა, ყველაფერი კარგად იქნება. Რა თქმა უნდა. Ორი აზრი არ არსებობს. Ეს დღეებიც გაივლის. Აი ეს სიტყვები თქვით ხოლმე. თქვით ხოლმე. Ეს დღეებიც გაივლის და მართლაც მიენდეთ სამყაროს, ღმერთმა ინებოს. Აი ეს სიტყვებიც მაგიური სიტყვებია. ღმერთმა ინებოს. ღმერთს როგორც სურს, და ისე იყოს. Აი ესე.
ნახოთ აბა, როგორ გხედავთ თქვენ? Ანუ რაზე ვსაუბრობთ? Იშლება 78 კარის ტარო და ნახოთ მომავლიდან რა რა გზები იხსნება თქვენთვის. Რა კარს შეაღებთ და რა იქნება ეს კარი თქვენ ცხოვრებაში? Ნახოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Მიყურეთ, მისმინეთ, გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არიყო და ისე umbrii statusi ce musuli, dar o marga mocete ce îmi smira virtuali video e bine. Până hota, bașev, hedot, rogor, hedot, tkven echla. Dar o, tkven, a echla, mi-am mințit mi-urept. Ac chans, și oare bule bi sargani am ovida, mecu si argani, nahet, și oare bule hart, ai este de situația. Apa până hota, echla. Განვავწოთ ახლა ეს ინფორმაცია. Შეყვარებულების არგანი ამოვიდა. Თქვენ ჩანხართ აი ამ გრძნობაში. Ჩანხართ ამ გრძნობაში და თქვენს გვერდით ამოდის თასების მეფე. Თასების მეფე ეს არის პიროვნება, რომელიც არის ემოციური მგრძნობი, არის რომანტიული, მაგრამ თავიდან არის რომანტიული, მაგრამ მერე თანდათანობით რაღაცნაირად უნელდება. Უნელდება ეს გრძნობა. Ეს არის უფრო ალკოჰოლი, ალკოჰოლი მართავს ამ ადამიანს, გრძნობიარე პიროვნება, შეიძლება მოსაწევზედაც იყოს, შეიძლება ნარკოტიკებზე. Მოკლედ, აი უფრო რაღაცა ნივთიერება მართავს ამ პიროვნების გონებას. Ნახოთ, კარგი მეგობარია. Კარგი მეგობარი. Აქ გამოჩნდა კარგი მეგობარი და როგორი ადამიანი იცით, ძალიან გულუბრყვილო, ძალიან ისეთი რომ ნაბიჯს გადადგამს, მაგრამ წინ არ იყურება. Ამიტომ სამყაროს უყვარს ეს ადამიანი ძალიან. თქვენს გიყვართ და სამყაროსაც უყვარს. Არის მიამიტის, სუფთა სულის ადამიანი და მინდა გითხრათ რომ აი კარგი მეგობარია ეს თქვენთვის, არ ვიცი თუ თქვი და ვიმეორებ ისევ. Და ნახეთ რა ხდება ახლა ხუთიანის მონეტები. Ამ ადამიანს ჯანმრთელობის პრობლემა არ ქონდეს. Მიაქციეთ ყურადღება, ჯანმრთელობის პრობლემა, რომელსაც არ აქცევს ყურადღებას, იცით? Რაღაცა ყურადღების მიღმა ტოვებს აი ამ თავის ჯანმრთელობას, საერთოდ ზოგადად როგორც ახასიათებთ ხოლმე კაცებს, რომ არიან ცუდად რაღაცა აწუხებს და არაუშავს, მერე მივხედავ, არაუშავს, ეხლა ამცალია. Და აი ამ სამსახურზე გადაგებულები რომ არიან და ამ ფულის გამომუშავებაზე უკვე ყურადღების მიღმა რჩებათ თავიანთი ჯანმრთელობა, რაც არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაუშვათ. Აქ ჩანს ამ ადამიანის ჯანმრთელობის პრობლემა, ანუ თქვენ ვიზედაც ფიქრობთ, ვინც არის თქვენს გულში. მიაქციეთ ყურადღება ამ პიროვნების ჯანმრთელობას. Აი ნახეთ, ამოვიდა მე-18 არგანი, მთვარე. Მთვარე ეს არის იცით, სავარაუდოდ უფრო ფსიქოლოგიური პრობლემები, ნერვული, ემოციურ ნერვული პრობლემები. Ვნახოთ აბა შემდეგ რა ხდება. Კი ბატონო, ამ მამაკაცთან დაკავშირებით ამოდის ესეთი სიტუაცია. Აუცილებლად უნდა მიხედოს თავის ჯანმრთელობას. Იმიტომ რომ ამოვიდა ზედიზედ სამი არგანი ავადმყოფობის, გაჩვენოთ? Სამი არგანი ავადმყოფობას, რაც მიანიშნებს თქვენს პარტნიორს მიაქციეთ ყურადღება. Თუ ის კარგად ვერ იქნება, რა თქმა უნდა, თქვენ შეგეხებათ ეს პრობლემა. ეს ზედმეტი კარტი შემოყოლია. Ხო, ნახოთ აბა, როგორ დგას ეს პიროვნება თქვენს მიმართ, რამდენად მნიშვნელოვანი ხართ თქვენ მის მიმართ. აბა, ნახოთ. რამდენად მნიშვნელოვანი ხართ თქვენ ამ პიროვნების ცხოვრებაში. Ძალიან კეთილია ეს ადამიანი. Აი ცხოველების მიმართ უყვარს ცხოველები, ზრუნველობს მათზე, უყვარს ყოველ შემთხვევაში ზრუნვა, შეიძლება ყავდეს ზუგაც. Ვნახოთ, რამდენად მნიშვნელოვანი ხართ, მზესავით მნიშვნელოვანი. მზესავით. მზესავით მნიშვნელოვანი ხართ ეხლა ამ ეტაპზე. სწორია. თქვენნაირი ადამიანი, თქვენნაირი, აი გაჩვენოთ ხო ჯობია რა. Ჩანს შეყვარებულები, ამ პიროვნების ცოტა ჯანმრთელობის პრობლემა ამოვიდა და თქვენ მისთვის ხართ ძალიან ძვირფასი ეხლა ამ ეტაპზე და საერთოდ ალბათ მერეც.
და ვნახოთ აბა მისი სურვილი რომ იყოთ სულ ერთად. ნახოთ აბა შევეკითხოთ მისი სურვილი რომ იყოთ სულ ერთად. Sanam sigdvili ar dagashorebt. Nakhot aba. Iqot sul ertat. Ai ra saintereso-a. Amovida sakurtkheveli chemo kargo. Nakhet, amovida sakurtkheveli da es aris ierofanti, es aris zetsiuri, ai rogorc kalebshi ari kurumi kali, kho? Isi aris ragatsa zetsiuri mparveli, zala, zetsiuri masstavlebeli, zetsiuri mlotsveli. Nu, kurumi kalia da es kurumi katsi. Ai, nu ragatsa ese. Pirovneba, romelis chans tken chovrebashi, rogorc ai gzis gamnatebeli am urtiertobashi. Urtiertobis khelshemtsqopi. Ai es zalyan gasatvalisinebelia. Da, kidev meore ramits unda gaitvalisinot, ro am pirovnebas tken sjirdebit. Zalyan zesavit. Zis energiasavit sjirdebit. Miaktsiat quradgeba. Miaktsiat quradgeba, imitom rom chans misi mdgomareoba aset nairat. Da esets kidev. Psihologiuri mdgomar, psihologiuri problemebi aqs da psihologiuri problemebidan tsarmoushva misia es danarcheni mdgomareoba. Ramdenitsa chveni davadebebis 90% satavis igebs chvens azronebashi, chveni emotsiebidan. Da raga gasakviria, rotsa adamiani vera kontrolebs tavis emotsieebs, is uke avadzeba fizikurat. Davadeba shemodis mentaluri sxeulidan, eteruli sxeulidan, biovelidan, jer avadzeba aura da shemdeg ziandeba fizikuri sxeuli. Anu aura vegar itsavs fizikur sxeuls, kho gesmit? Ai ragaz ai seti tema ak. Vnakhot ekhla shevekitkhot ramdenat khedavs. Ramdenat khedavt tken. Udit eseni avigot es qvela da akhlidan shevekitkhot sul tavidan ramdenat zalyan mishnelovani shekitkhot unda davsva. Samqaros ramdenat mosons es urtiertoba. Ramdenat tkvenia es pirovneba. Ramdenat tkvenia es pirovneba aba shevekitkhot. Ramdenat tkvenia es pirovneba. Svatashoris tken tavs ekitkhebit itsit amat. Ama ai am shekitkhvas. Rogor moiktset? Rogor moiktset? Darchet tu gakhvidet am situatsiidan. Ktavazobt bedi amas am situatsias. Ori varianti gakht. Ert variantsats ganikhilavt da sakutar tavs eunebit rom ai sro avirchio, ai ase viknebi, ase viknebi, ase viknebi. Meore variantsats ganikhilat. Ai es rom avirchio es varianti, ase viknebi, ase viknebi da. Sakme imashe rom artseti varianti, orive variantchi khedavt negativs. Ragatomqats, orive variantchi ar aris saimeto. Ragatsa variantebi tkentvis ar aris, es ori varianti titkos ar qopnit. Chaamatet mesami varianti, pozitiuri. Pozitivurat ganeqvet, kho sheileba? Negativurat nukhat ganqobili. Negativurat fikrobt, negativi tsamova. Pozitivurat ifikrebt, pozitivs moizidavt. Ase rom ganeqvet pozitivurat. Vnakhot pirovneba, romelzedats aris saubari tken chkhovrebashi. Ramdenat shegizliat tken ga pozitivurot aes urtiertoba. Vnakhot. Ak amovida magi. Urozot kurumi. Magi ari pirveli arkani da es ari meori arkani, anu kali kurumi, kali magi gesmit, kali jadokari kali, ai ese. Jadokari kali. Kurumi ari igive rogori itsit, ai magiebs rom mimartavs ra, tetr magias, shav magias, magram saerto jamshi ketilia. Saerto jamshi shvidobas emsakhureba. Shvidobian energieebs emsakhureba. Am adamians sheutzlia tken kalbatono tken shegizliat rom konkretuli pirovneba tken shkuaze tsamoiqvanot tken shegizliat misi gadarchenats ai fizikuri ragatsa sneulebisagan da shegizliat tken gasagebis morgebats mis khasiatze tumtsa es adamian isedat zalyan kargia minda gitkhrat tu tken gasagebs zalyan ise გონივრულად დიპლომატიურად მოარგებთ და მიჯერეთ მე თქვენ რომ ეს ადამიანი აი წამოყვებათ როგორც მორჩილი, აი ისე. მორჩილი ცხვარი. Სად არის?
ეს ადამიანი ძალიან ადვილად დასამორჩილებელია. Ძალიან ადვილად დასამორჩილებელია. Ეს პიროვნება. Ნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთი. Გარდა ამისა, თქვენ მასთან ერთად გელოდებათ მატერიალური კეთილდღეობა, ფინანსური კეთილდღეობა. Ფინანსური კეთილდღეობის ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება. ესეც გაითვალისწინეთ. Სისავსე ჩანს, მატერიალური სისავსე. Ნახოთ, შევეკითხოთ ახლა. Ერთი წამით მოვიფიქრებ შეკითხვას. Კიდევ ერთი ორი შეკითხვა და დავასრულოთ. სხვა პრობლემა, რაც ჩანს, აი ამ ფონზე თქვენ ჩანხართ, ის ჩანს და სხვა პრობლემა რაც ჩანს, ნახოთ. Სხვა პრობლემა. Ისევ და ისევ ავადმყოფობა ამოდის. ავანდყოფობა ამ ვნახოთ აბა რამდენად რა პიროვნება შექრჩებათ თქვენ ხელში. Აი შევეკითხოთ ახლა ესეც ასე დავასრულოთ. Ძალიან გავიწრელდა. Რა პიროვნება შექრჩებათ ხელში? Აი დაუშვათ, მიხედეთ, მიაქციეთ ყურადღება, იზრუნეთ მასზე. გამოაჯამრთელეთ და ასე შემდეგ. Რა პიროვნება შექრჩებათ ხელში? Რა კაცი შექრჩებათ ხელში? ნახოთ. Რა კაცი შექრჩებათ ხელში? აბა ნახოთ. ეს არის თქვენ ჩახართ აქ როგორ თასების დედოფალი და ეს ადამიანი არის მორჩილი მორჩილებაში მყოფი ადამიანი და როგორ ნახეთ, აი შეხედეთ თქვენ ჩახართ აქ როგორ თასების დედოფალი, თქვენ კი ხართ მაყოფილი, მაგრამ აი ეს პიროვნება ჩანს როგორც აი რაღაცნაირად უკვე დაცლილი, რაღაც აი ეს სიცელქეები რაც ქონდა, რაც ახასიათებდა, ეს სმა იყო თუ რაც იყო, მიდრეკილებები, აი ამ ყველაფრისგან ეს ადამიანი არ უკვე თავისუფალი და თქვენ შექრჩებათ აი ასეთი სუფთა სულის ადამიანი, დაწყნარებული, დამშვიდებული და ცოტა გაიგოისტებული საკუთარი თავის პატივისცემაზე გადასული. აი ნუ რაღაც აი ესეთი. აბა თქვენს მიმართ პატივისცემა მაინტერესებს ერთი, თქვენს მიმართ პატივისცემა. მისგან ყველა ქალს უნდა პატივისცემა ხო ესია? რა არის, ნახეთ, შეხედეთ. თქვენს მიმართ თქვენ ეხლავე უკვე იმსახურებთ მის პატივისცემას. აქ ამოვიდა კვერთხების დედოფალი, ხალხო. თქვენ ხართ მისთვის ძალიან სასურველი ეხლა ამ ეტაპზე და ის თქვენგან არ გავა, იმიტომ რომ თქვენ ხართ ძალიან მნიშვნელოვანი ქალი მისთვის, ძალიან ძლიერი ქალი, დიპლომატი ქალი, ჭკვიანი ქალი. და ნახოთ თქვენს გვერდით ეს პიროვნება როგორ ჩანს. კარგით, მესამესაც ამოვიღებ. თქვენს გვერდით ეს პიროვნება როგორ ჩანს? როგორც ფორტუნა, თქვენი ბედი. თქვენი ბედია. თქვენ მოიძიდავთ ამ ადამიანს მაგიური რაღაცა საშუალებებით და ეს მაგია არის თქვენშივე. ტელეპატია, ნათელხილვა, წინათგრძნობა. თქვენ შეგიძლიათ რომ მოიძიდოთ ეს ადამიანი. ეს ადამიანი თქვენი ბედია, ფორტუნა. ეს თქვენ ხართ. აქ თქვენ ხართ როგორც კვერთხების დედოფალი, აქ ჩანხართ როგორც მაგი. და აქ კი თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება როგორც ფორტუნა, როგორც ბედი. აი ესეთი სიტუაციაა. ძალიან გაგვეგზელდა საუბარი. რაღაცნაირად დამაინტერესდა ეს თემა. ვიღაცის ინფორმაცია წამოვიდა და მოითხოვდა ინფორმაცია, რომ რაღაც ბოლომდე უნდა მეთქვა აი ეს სათქმელი, რაც ვთქვი. მოგეთ, ასეთი ინფორმაცია იყო ჩემო კარგებო. აი ეს სამი არკანი, მოდით ამას გაჩვენებთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, დააწკაპეთ. თითოეულ თქვენი ლაიქი უნიშნულოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის, ტაროს არხისთვის.
გამოიწერეთ აროს არხვისას არ გამოგიწერიათ რომ არ გამოგჭირთ აი ესეთი მშვენიერი ინფორმაციები ეს თქვენთვის არის შემოკარგებო მშვენიერი ინფორმაციები და აქვე შეგახსენებთ ვისაც რა თქმა უნდა მოგესურვებათ პერსონალურად აროს კარტის გაშლას თქვენსავე შეკითხებზე პერსონალურად ვიდეოზე არის საშუალებით ონლაინში აი ასე როგორც მე და თქვენ ვართ ახლა ეს აი ესეთნაირად გაიშლება პერსონალურად ონლაინში ვიდეოზე არის საშუალებით თქვენ დასვალთ შეკითხვას და აი ეს იდება დასტა თქვენს თვალწინ ესე ავჩეხავთ კარგად თქვენს თვალწინ მე ახლა გიხსნით როგორ წარიმართება პერსონალურად აროს გაშლა ონლაინში ვიდეოზე არის საშუალებით აი ესე დებ დასტას თქვენს თვალწინ თქვენ ეკითხებით მე ვიღებ დასტას თქვენს თვალწინ და გაჩვენებთ აი ესე გაჩვენებთ შემდეგ ვშიფრავთ ნახეთ რა კარგი რა არგანი ამოვიდა ნახეთ ბედნიერება ჯვრის წერა უზარმაზარი ბედნიერება ამოვიდა დაუჯახების თემა მოკლედ შემოკარგებო აი ასეთნაირად 599577343 ვიმეორებ 599577343 დამირეკეთ რამე მესიჯეთ დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით ეს იცით აი ეს არის მინიშნება კიდევ დამატებითი მინიშნება რომ ვისაც არ გაქვთ ჯვარი დაწერილი დაიწერეთ აუცილებლად ჯვარი დაიწერეთ აუცილებლად და თქვენი ურთიერთობა იქნება დაცული გარეშე მტრებისაგან უფრო მეტად ვიდრე ახლა ხართ აი ეს WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში დამირეკეთ დამიმესიჯეთ მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა და ღვთის მადლი ქონოდეთ შემოკარგებო მომავალ შეხვედრამდე.